ისე მეც რეპერი ვარ, ვწერ ხოლმე რაღაცებს და ძალიან გამიხარდება თუ მექნება შესაძლებლობა რომ ჩემი რომელიმე ნამუშევარი მოგესმენათ, უბრალოდ ბევრი დამეგროვდა ძალიან და როგორ ტო გარეპავ? ხო, თუ შეიძლება. მიდი გააძრე. რავი, შებერე, დავაი. შეიძლება, ხო? კი ბატონო, ეხლავე. დავაი ძმაო. ბიჭები კაიფში, ბიჭები ხოჭში, ეი, უბანი ჩემია, უბანი მიჭირავს ხელში, ეი, მიწოდე კომბლე აკაემს ვინახავ ჭერში, ეი, გოგო მიყურებდა მივეცი ეგრევე პირში, ეი, ვნახენა ბოზარი ვესროლე ეგრევე ფეხში, ეი, ძაღლები დამდებენ, მარა ვერ მიჭერენ წვეთში, ეი, ლირიკა დავლიე მერე და ვაყოლე ექსი, ეი, გოგო მიყურებდა მოუნდა ჩემთან. ერთი წამი, რო. რაღაც დააყოლე, არ გაგიხსნა? თუ რა, ბიჭო, ვაფშე დათრევის ფონდი გაქვს? არ მოგეწონათ? კომბლე, ჩემი ძმა. დიახ. შენ გაქვს მაგის ხოდი? ანუ დათრევის ფონდი გაქვს ეხლა? აა, ეს უბრალოდ გამარჯობა. ეს უბრალოდ ისე სიტყვის მასალად დავწერე. მეთქი უფრო კარგი იქნება. ეგაც კი იმას ვთქვი რა. ეს სათვალე. ნუ ვთქვი რა. გაჩუქებს, აბა რას იდავს? ხო ჩემი ძმა? სათვალე. დიახ, დიახ.